მეგობრებო, ალბათ ყველას ჰქონიათ ესეთი შემთხვევა, როდესაც ცალკე სიტყვები იცით, სადღაც ფილმიდან გაიგონეთ, წაიკითხეთ სკოლიდან, ჩაგიჯდათ სიტყვა. მაგრამ ისეთი შეგრძნება გაქვთ, რომ აი ყველა ბრუნვაში ან სწორად გრამატიკულად ვერ გამოიყენებთ ამ სიტყვას. და ეს გიდასტურდებათ თვითონ საუბარში, რუსთან საუბარშიც. როდესაც რაღაც წინადადებაა სათქმელი, ამბობთ, მაგრამ ან დაბოლებაში არის შეცდომა, ან თვითონ გიკორექტირებს, ან მერე იაზრებ, რომ სხვანაირად უნდა გვეთქვაო და ხვდები, რომ რა ვიცი, აბა უფრო ნაკლებად ხარ ვიურთიერთო რუსთან. ანუ ნაკლები კომუნიკაცია ხო არ მქონდეს? მოდი მოვერიდები, მოდი Google-ს Translate-ს გამოვიყენებ, რაღაც აი ესეთ გზებს ვეძებთ, ან რეკავზე არ უპასუხობთ, ან თუ სადმე ვმუშაობთ, სხვას ვეძახით, რომ დაელაპარაკოს. რატომ? სიტყვები ვიცით, რატომ ვაკეთებთ ამას? ეს საიდუმლო არის იმაში, რომ აი დაბოლოებაში ფრაზაში სხვანაირად გამოიყენება და სხვანაირი დაბოლოება აქვს და აი უბრალოდ სიტყვა საწყისში ადვილად შედის თავში, აი ფრაზა უფრო რთულად შედის. როგორ გაუმკლავდეთ ამ სიტუაციას? როგორ გავაკეთოთ ისე, რომ სინდრომი არ დაგვემართოს? ყველაფერი მესმის, სიტყვები ვიცი, ბევრი სიტყვა ვიცი, მაგრამ წინადადებებში რო ვილაპარაკო, ძალიან მიჭირს. ამ სინდრომს ქვია მესმის და ვერ ვსაუბრობ. ესეთი სინდრომია. როგორ გაუმკლავდეთ ამ სინდრომს? ჩვენ ამისათვის გვაქვს თქვენთვის კარგი ამბავი. მე შევიმუშავე 100 ფრაზა და მეთოდიკა, როგორ გაგვიჯდეს ეს 100 ფრაზა. იმიტომ, თუ სიტყვების ათვისება ისედაც შეგიძლიათ, ну, თუ ისედაც ფილმს უსმენთ, კიდევ რამეს კითხულობთ, ვინმე გესაუბრებათ, შობელი ამბობდა რაღაცას, ბები ამბობდა და სიტყვები ესე დალექილი გაქვთ. თუ ამის უნარი გაქვთ, რატომ არ გექნებათ იმის უნარი, რომ ფრაზებიც ჩაგიჯდეს თავში? და მოცემულ სიტუაციაში რაღაც ფრაზა უცებ ამოვა თავში, ესე ჰოპ და იტყვით. აი ეს მეთოდი შედის ჩვენს 10 გაკვეთილში. 100 ფრაზას ვისწავლით 10 გაკვეთილში. და დღეს გვექნება პირველი გაკვეთილი. ნუ გაკვეთილს ისევე ძახი მე. უფრო ჯობია დაუძახოთ ვარჯიში, სავარჯიშო. ნუ გაკვეთილი ცოტა ისეთი თემაა, რომ აი უფრო ასოციაცია სკოლასთან და გაკვეთილი რაღაც უნდა იყოს კლასიკური და ჩვენ ვარჯიშებით, საუბრებით, ფრაზების ვარჯიშებით. დღეს გვექნება 10 ფრაზა და ამ ფრაზაზე გვექნება წინადადებების შედგენა და შევძლებთ ამ ფრაზებით ჩვენ ისე გავაკეთოთ, რომ ნებისმიერ რუსთან შევძლოთ საუბარი. ნებისმიერ ადამიანთან, ანუ შევძლოთ რუსულად საუბარი. როგორ გავაკეთოთ ეს? Ну что, поехали. Ай, პირველი ფრაზაც. Какие люди в Голливуде? Ва, რა ხალხი. ამას ვისხედავ. პირველი ნაბიჯი. გაიმეორეთ? Какие люди в Голливуде? ნახეთ, ეს ნაბიჯი მნიშვნელოვანი არის. უნდა დააკვირდეთ ჩემს გამოთქმას. ზუსტად ისე სანამ არ გამოთქვამთ, მეორე ნაბიჯზე არ გადახვიდეთ. მეორე ნაბიჯი. წარმოიდგინეთ, რომ შეხვედით სადღაც და დაგხვდათ ახლობლები. გინდათ გააკვიროთ, ეუბნებით. Какие люди в Голливуде? Ва, რა ხალხი. ამას ვისხედავ. აქ დააკვირდით какие. ეს არის ესეთი გაკვირვების ხაზისგასმა. რა შუაშია в Голливуде? ხო, ალბათ იკითხავთ. ნახეთ, აქ ქართველი კი ამბობს: "ვა, რა ხალხი, ამას ვისხედავ." და რუსი ამბობს ესე: "ვა, რა ხალხი, ამას ვისხედავ ჰოლივუდში." თითქოს მსახიობებად ჩაქტვალათ და ესე პატივს ქცემს. მესამე ნაბიჯი. დავამატოთ რაიმე სახელები, ან მოკითხვა, ან მისალმება. მაგალითად, მისალმება. Какие люди в
Голливуде. Привет всем! Ай, меоре празац. Какие новости? Рамбебия. Первый набиджи. Кай меорет. Какие новости? Рамбебия. Меоре набиджи. Цармой дгинетро вигацас укуэ саубребит, ахлобелс, та шемдек китхуас усуамт. Какие новости у тебя? Рамбебия, Шенген. Так вроде так, у тебя. Арис Шентан, Шенген, Шенсирцеши. Аргегонот Шенгаукс. Да, какие хас усвамс, как уируебас? Какие ра рогори? Мы сами набиджим, эс ойлазем нишнелуани набиджия, так вроде цинада дебеби ундаши адгинот, ак квентитон. Мы убрали много хмаревит. Магалита, давай мы тут райме сахели. Антон, какие новости у тебя? Наташа, какие новости у тебя? Ну что, мы сами праздник Джеримовида. Что нового? Рари сахали. Первое набиджи. Каймеорет? Что нового? Меори набиджи. Эхлац армоид гинетес. Эс набиджи залиян нишнолования. Ратом. Нахет, мерасацке убневит. Эс ром давакав широт. Цховре бастан. Ундац армоид гинут. Кавиазрот. Ану тауши датриял десунда. Что нового? Эсэги, мови китхет адамияни, та гва интересепс эхла. Россия хлебия мискен. Что нового? Выкидхабит. Ак нового иткмис рогорц ова и цареба рогорц ого. Мы сами набиджи. Эхла цинян дебеби унда адгинут. Ткуэн унда адгинут. Мы цотат тимогэх маребит. Магалитат территория шемови уанот. Что нового у тебя? Рари сахали. Шенген, шентан. Что нового у вас? Ткуэнскен. Когда уйдет меотхе празазе. Все по-старому. Куэлапери дзуэле бурада. Первый набиджи. Кай меорет? Все по-старому. Меори набиджи. Халц армой дгинет ситуация. Рови хац гекит хэбат. Рогурахар, как дела? Таткуэн пасухопт. У меня все по-старому. Чемкен, чемтан, олапер дзюле бурада. Агдаак выдит, у меня, ар нишнаус ме маукс. Ак у меня нишнаус чемтан, чем сирцеши. Чемскен, олапер дзюле бурада. Там мы сами набиджи. Цинада дебеби шиад гине тамазе. Эс гиджент тауши. Айм тауари хидиарис эс. Роца арици, то гидждеба тауши. Цинада дебеби шиад гена. Эхла моди давамадот, чуэни мо китхуа угуэ. Згуэ китхэба. Как дела? У меня все по-старому. А ты как? Та шен рогор хар? А ну китхэбит. А вы как? Та ткуэн рогор харт? Ну что, кан михлот мехуте праза? Давно не виделись. Тидихани аргунахи артманети. Первый набиджи. Кай меорет, давно не виделись. Меори набиджи. Цармой дгинетром, тидихни сунаха у мегубарс, шехутит те убнебит. Давно не виделись. Агда аквирдит, ситуа давно. Нечтам сро, тидихани сциндай цхорагац, та ехлац гзелдеба. Холо, дабулеба лис, нечтам сэртманец. Магалитат встречались, шеухэдриуарт эртманец. Там мы сами набиджи. Циян дебеби шедгена. Цалям нишнолования беури практики стуисэс. Ак, моди техла давамадот, моки тхуа. Давно не виделись. Как твой брат?
როგორ არის შენი ძმა? ესე მოიკითხავთ. აბა ნახოთ მეექვსე ფრაზა. Нормально. А ты как? Нормалурат. Да შენ როგორ ხარ? პირველი ნაბიჯი. გაიმეორეთ? Нормально. А ты как? მეორე ნაბიჯი. წარმოიდგინეთ რომ ახლობელი გეკითხებათ, как ты? Пасухობთ. Нормально. А ты как? აქ დააკვირდით ორ ფუნქციას აასოსი. პირველი ფუნქცია ეს არის ყელის გასუფთავება. Нормально. Ты? ნახეთ და შედარეთ. Нормально. А ты? გისუფთავდებათ ყელი. მეორე ფუნქცია არის რბილი გადასვლა დიალოგში. როცა ორი ადამიანი საუბრობს დიალოგში. და მესამე ნაბიჯი წერის წინადებების შედგენა. უნდა შეადგინოთ ბევრი წინადება. მაგალითად, ჩვენი თავი დავამატოთ. Я нормально. А ты как? Ан. Мой брат нормально. А ты как? Ну что? Затхарт мешуде фразистуис. Я рад тебя видеть. Мохарули вар шენი нахვით. Первый набиджи. Гаймеорет. Я рад тебя видеть. მეორე ნაბიჯი. წარმოიდგინეთ, რომ მართლა გაგიხარდათ ვიღაცის ნახვა. დაუბნებით. Я рад тебя видеть. დააკვირდით რუსული სიტყვა рад ერთი სიტყვაა. ქართულში ორ სიტყვად ითარგმნება. მოხარული ვარ. თან ამას ამობს მამაკაცი. ან ბიჭი. Я рад тебя видеть. Гого итყოდა я рада тебя видеть. Там მესამე ნაბიჯი, რა გავაკეთოთ? შევადგინოთ წინადადებები. მაგალითად, დავამატოთ ჩვენი თავი. და სახელი. Я рад тебя видеть. Александр. Ан. Гого როგორ итყოდა? Я рада тебя видеть. Александр. Ну что? Первая фраза, албат, ყველაზე ემოციური ფრაზა არის ამ ფრაზებიდან. Сколько лет, сколько зим. Рамდენმა დრომ ჩაიარა? დიდი ხანი არ მინახი ხარ. Первый набиджи. Гаймеорет. Сколько лет, сколько зим. მეორე ნაბიჯი. წარმოიდგინეთ, რომ დიდი ხანი არ გინახიათ ახლობელი და გაგიხარდათ. Сколько лет, сколько зим. აქ დააკვირდით зим. ნიშნავს ზამთრები. ანუ ზამ ბევრი ზამთარი. და როდესაც ვამბობთ сколько-ს, зимас ეჭრება ასო და ესე გადადის მრავლობიჩი. Сколько зим? რამდენი ზამთრები? რამდენი ზამთარი არ მინახი ხარ? ეს იქნება სხვა დედრობით სიტყვებზეც. Сколько книг? Рамდენი წიგნია? Сколько машин? Рамდენი მანქანებია? Ну, ან რამდენი მანქანა? და მესამე ნაბიჯი? წინადადებების შედგენა. Аба, დავამატოთ მოკითხვა. Сколько лет? Сколько зим? Как жизнь? როგორ ცხოვრობ? როგორ ხარ? Або нахот мецхре фраза. Как у тебя дела? Როგორ არის შენი საქმეები? როგორ ხარ? პირველი ნაბიჯი გაიმეორეთ. Как у тебя дела? მეორე ნაბიჯი. მართლა წარმოიდგინეთ, რომ გინდათ მოიკითხოთ ადამიანი. გაინტერესებთ როგორაა? Как у тебя дела? აქ დააკვირდით делос თუ ამბობთ ერთი საქმეა, дела, საქმეები. მაგალითად, не твоё дело. Ара, შენი საქმე. ანალოგია იქნება место, ერთი ადგილი, места, ადგილები. ან слово, სიტყვა, слова, სიტყვები. მესამე ნაბიჯი.
წინანდებების შედგენა. აბა თქვენობითი ფორმა დავამატოთ. Как у вас дела? ერთი ვარიანტია კიდევ. Как ваши дела? როგორ არის თქვენი საქმეები? Როგორ ბრძანდებით? Როგორ ხართ? Ну что? Мяте фраза. დააკვირდით, მეათე ფრაზა არ ეხება არც მისალმებას და არც მოკითხვას. მაგრამ მაინც გამოგადგებათ, პრაქტიკულია ძალიან. Как будет по-русски? Როგორ იქნება რუსულად? პირველი ნაბიჯი გაიმეორეთ. Как будет по-русски? მეორე ნაბიჯი. წარმოიდგინეთ, რომ ორენოვანს ესაუბრებით. ვინც ქართულიც იცის და რუსულიც. და ეკითხებით მას. Как будет по-русски? Исера. როგორ იქნება რუსულად ისერა? Ის გვეუბნება. Так себе. ჩვენ მეუბნებით. Спасибо. Ану, ეს ფრაზა გამოგადგებათ педагогთან საუბარში. Ан, უკვე საქართველოში დიდი ხანია ვინც ცხოვრობს და ქართული ვინც იცის იმასთან საუბარში. Ан, მშობლებთან, ბებიასთან, ბაბუასთან ეკითხებით. Как будет по-русски? Да რაღაც სიტყვას. ჩვენ მე ყველაზე მეტი რაც შემხვედრია ჩვენს კურსებზე. Ану, მუდმივად ვაჩვევთ ჩვენ სტუდენტებს შეგვეკითხონ. Как будет по-русски? Да რაღაც ფრაზა. Как будет по-русски? Ай, აქ ნახეთ, ჩემმა კლიენტმა მკითხა, რომ როგორ იქნებაო. Как будет по-русски? Да ჩვენ პასუხობთ. Ан, წერთ. Сул 4 педагоги ვართ ახლა ამჟამად. 2 ფილიალი გვაქვს. ვერთვებით ონლაინ. პრაქტიკული კურსი არის. ბევრი ვარჯიშები და 500 ფრაზა. წარმოიდგინეთ. 4 თვიანი კურსი 500 ფრაზა. შედეგები ორმაგია, სამმაგია. ანუ ვიდრე უბრალოდ გრამატიკების სწავლა. გრამატიკებს არ უარყოფთ, გრამატიკებიც არის 20-30%. გრამატიკების ჩვენებური დამუშავების გეგმა გვაქვს, მეთოდი. ანუ გრამატიკული წესი, ფრაზა, თამაში, ვარჯიში. Ну, ესეთი ტანდემია. ნახეთ, ასევე წიგნიც შეიძლება გამოადგეს ადამიანს და მასშიც 500 ფრაზაა შესული. პირდაპირ ჯდება თავში ამ მეთოდით. Ну что? Мы сами на бичзе გადავიდეთ. Мы сами на бичи რა უნდა იყოს? Დამიწერეთ კომენტარები. დაწერეთ: "Как будет по-русски?" Ну, ცოტა მე მოგეხმარებით და მე თქვენგან ველოდები კომენტარებს. ნებისმიერ ქართულ სიტყვაზე. რაც გაინტერესებს, რთული სიტყვაც რო იყოს, დაწერეთ. მაგალითად, "Как будет по-русски?" А, нела-нела. Потихоньку. Как будет по-русски? Нормалурад вар. Я нормально. Да, ესეთი ფრაზები დაწერეთ. Ан ერთი სიტყვა. Ну что? Имедия сасаргебло იყო ეს ყველაფერი თქვენთვის. Да, имедия. Имеди могецит. Да мале დაიძრება თქვენი საქმეები. Ицит сад შეხვდებით? Ик. Где мы будем общаться по-русски? Пока-пока.